ქართული ტრადიციული მუსიკის საღამო გაიმართა დღეს ბათუმის მუსიკალურ ცენტრში. ფერიცვალების ტაძრის მგალობელთა გუნდი მაყურებლის წინაშე ანსამბლის სტატუსით წარსდგა. ანსამბლმა მსმენელს განახლებული პროგრამა შესთავაზა. შესრულდა უძველესი ქართული საგალობლები, რომელიც ანსამბლმა მოიძია და პირველადი სახით აღადგინა. დღევანდელ კონცერტზე მაყურებლის წინაშე მთაწმინდის მამა დავითის სახელობის ტაძრის მგალობელთა გუნდი და ფოლკლორული ანსამბლი სახიობაც წარსდგნენ. კონცერტი ბათუმის ლაზეთისა და ჩრდილოეთ ამერიკის მიტროპოლიტ დიმიტრის ლოცვა-კურთხევით ჩატარდა. დღეს ჩვენ შევეცადეთ, რომ აი ქართული ტრადიციული მუსიკისთვის და ქართული ტრადიციული შემსრულებლებისთვის ამ გზაზე პატარა ნაბიჯი გადავდგეთ ანსამბლ ფერისცვალების ტაძრის გუნდთან ერთად და გვიხარია, რომ ეს შემოქმედებითი ურთიერთობა შედგა და ეს არაჩვეულებრივი ბიჭები, ჩვენ ეს გავამხნევეთ ეს ხალხი, რომლებსაც დიდი მომავალი აქვთ, იმიტომ რომ აქვთ სიყვარული ამ საქმის და ნამდვილად მხარდაჭერა ჭირდებათ მათაც და ამ საქმესაც. ძირითადად ადგილობრივი ფოლკლორი წარვადგინებთ მაყურებლის წინაშე. ძალიან მოხარული ვარ და ბედნიერი ვარ, რომ აი ასეთ გამოცდილ ხალხთან მივიღეთ მონაწილეობა. ერთგვარი ჩვენი ანსამბლის პრეზენტაცია გახდა დღესდღეობით და მადლობა ღმერთს, რომ ჩაიარა ძალიან კარგად და ბრწყინვალე შთამბეჭდავად რომ იყო ეს ყველაფერი.